Μην το πειρά. Ο και σαν ο Βεντζούκα με κόρυβο, είσαι αρχικά σκοπτοπούση με Γιώργη. Αν μου κάνω. Μόγε σαν με πιτ, σου ήρθα στο μέγκο πρόβο, είσαι αρχικά σκοπτοπούση, τα με ο Αργιόρκη και Σάντρο. I'm here with my pal. Κάτσε ρόμο, θα τσίτσι να πτυχώ με το χαρακό, θα σας πω όλοι οι βίντεο. Αγράμ, Σάντρο, αρέσει, αραμέτ, αραμέτ, να το κάτσω. Αραμχόλοτ. Σπορτούλη, είμαι ο Μχίλουελης, αλλά είναι σαν ίντερεσο. Άσεβε, πεμπερία, τσιμψόβιτ. Μαρατατατοσαβιτ. Τα τρεις αρισέμ τα έρθα, τιμήντα μπρομ, όντα να έχω τζουέλι κλιπέπι. Πήρωλη όρη νάτσιλια βίντεο, πει σάου τζερ Λούκας τα έρθα, τα Λούκα τεμπίλη βιτιτζ, δεν είμαι τώρα, μάιντς πατάρα. Τάνε χλάω ατάρια σου, pray for Luca. Χαω, pray for Luca, τα άσερα, σέγουζ δεν τα ουίτσκο, τα όρτσι, τραγάτς κλιπέπι, τζουέλι, τα τάνε όκο επί τρογόρι είχο, τσχόρυβα μασίνε, πνέλ. Ωραία, θες ένεπιζε πνέλη είχος όταχαν. Χοντα, έχατε τα νέα σου ακούρετε πύρο, ωραία, θες άτι τσέλιτσκι ρετρό αγουέρα. Θα τα ουίτσκο τμάτι κόλαζε ρεζόναν σούλη, τσιμητόρο, άμα γάμε σέν τα μίντα είχο, πιόλοι στερεός τα music boxes, σούκα είναι ακλέπατ παρά χίτα πύρα. Να μπλή γότ. Τα ουίτσκο τ. Τα ουίτσκο τ. Αμπά. Μανκάνα, ρα μανκάνα, σέν ουπέ, θέρκοβι, μία λουτσι. Σερίος Ρουμπιτζή εγώ σε Μάγκης Πατρόλης. Να μην σου μιτσι με πάνω. Αν την ψέ. Άις πέντε είναι πιτ μοντασί είπω. Πέντε είναι μοντασί είπω. Είσαι τι, άισε τέτρι ραγάτσα. Αν περίοδο. Αν είσαι τέτοι πιτ μοντασί είπω. Είσαι τέτοι πιτ μοντασί είπω. Αν είσαι τέτοι χώρα, τα είπω προ γίνγκστερ επίσης τα ρομαντικά. Λόγω της ρούγος εγώ αν κλείψει η Google, δεν ξέρω αν είσαι ρογκούρ καλά και τι σου αν κλείψει κατά ηχέ, αγγί τι είσαι κοντά. Χελία κατά χώρο. Ακτίνγκη. Ακτίνγκη, δεν ξέρω. Αχτι. Αχ, είναι χέρι σου πατούρα. Ήταν όλοι οι ερτάτε. Θα πω τσιγκρό, θα πω τσιγκρό. Ai senza essere lo quello che c'è, mi trovo a fare che bene. Sono stato in stato di salto, ma ho scusato. Ma basta in ogni partita, basta in ogni partita. Kauris kau dah bincul om kata ke bulia ramu dari melukasi asal sekolah ini. Irti sahli beri kita, sahli beri kita biasa tim terus. Ah, sehidup. Ეს ამიკო სხვადასხვაშორის სანამ გამოჩნდებოდა ამიკო ჩოხარაძე უკვე იქამდე იყო და დაჟე რომ გამოჩნდა მე ამ კლუბ შოუში რომ ამიკო ინამიკო ანუ ეს ის ამიკო ის იყო რა უკვე მაგრამ ეს ამიკო მე გაქრა და მე ეს ამიკო წამოვიდა დღეს ამიკოს რომ ამბობ უკვე გულისხმობ ამას რა ასე რომ აი ესე რა როგორც აი კალატოსო იყვი და მე გულისხმობ და არა ლუკას უეჭვერ ა შენა შენო ეს არ მომ გამოღებული ეს ეი შენა მოდია აა ჰეიო აიო არაფერი არ თქვა ძა ბრუტალური აუ ეს ამაგარი მომენტია ბიჭო ეს იყო დაგიფული რა ანუ დაჟე ანუ ძალიან ბევრმა პატარა თაობის შემდეგი თაობის წარმოადგენელმა ციცენა ის მომენტი რა. ცალო გარი მომენტი. აი სპაგეტი აკლიათ ახლა ეს ხო ეს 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 მიიწევენ რა. ნუ აკ აბუ უფრო წამყვანი როჟაა ხო ეს? აბუ ეს ძალიან soft ის აკრებია რა. Soft. აბუ ფრო 50 cent ეს ლოიდ ბენქსი. მოიტანა ხო იმენა მოიტ მაწონს არა გონდა მაწონს მაწონს. მაწონში რაღაც გაუვლია. ამბობს აშკარა და რაღაც. ფული გადაუხადეს. და აი ძალიან ძალით არის, მაგრამ ისე იცინის რა. დაშა სხვაგან მიხედავს, მიუხედავს რომ საფალეოკატია მიხედავს. ან რაღაც ერთი ეძერა. Oh my goodness, გამიყვანით აქედან ეს რა. ო რა ეფექტია? ძალიან საინტერესო. ეს მე უნდა გადავახო. თუ აკეთებ და ეს რა ქვია. ის გქო რა აკეთებ და ანუ. ვიმე შეგი დაწერა თუ შეგიძლია ეს ვიმეს. კომენტარებში. ჩახშობთ აუცილებლად ვიდეოში. ტექსტი ისეთი რომ ჩარევაც არ მინდა რომ შეგაწყვეტინოთ ასე თქვა დათქობა. ვაი, ეს რა იყო ბიჭო. ეს ბავშვობა არა, ბავშვობაში მახსოვს სირს ამბობდა, მაგრამ
ისე ძარედოთ ან ანუ მოიცა? სპეთები წვიმისო, ბიჭო, ისე ალეგორიები ყოფილა თურმე. აა, ესეთი ხო არ ხადა. ეს არის რა ქვია? სროუჭაბა. შიგ. ვახ. ბავშვებო, ამას არ უსმენ. სირის თქმა მაგდოს, ანუ არა, სირს ხო გააჩნია ხა? სირს არის ხო ისასნა? ჩიტს, ჩიტს კი ბატონო, ხაში შენ როა ეცოდნე. მარა უბედურება ის არის, რომ აქ როგორ არის ნახსენები და მე რა განვითარება აქ? ან ჩიც საშკეთ არ დიშნებს ხო? შურდა შენ? არა, არა, არ შეშურდება. არა, ბავშვობაში ხა ისეთ ნაშები და რაღაცები შურდა კი. ხო, გამბედავდა ცალი ხო? ანუ ხალხო თქვენ მართლა ვერ ხვდებით, ეხლა ვიღაცები შეიძლება, აი რას ნიშნავდა ესეთ კლიპში მონაწილეობა მაშინ რა? ანუ ბოზი იყავი ეგრევე. ყოველგვარი ვიკი მოკვების გარეშე, ჯაფარ, ეგრე არის ხო? კი, სხვა შეშ უფრო როგორ გითხრათ, უფრო გამომწვევი კლიპების იყო და ტექსტიც უფრო გამომწვევი იყო. შენი მეგობარი ქალი, სექსუალური არის მაგალითად ხო? იქ პირდაპირ ხელსაწერდი რომ რო ბოზი იყავი? არა, მოდი ახლა ეგეთ რადიკალურად მოიქნებით, მაგრამ ის რომ უფრო მარტივად ხა დასაყოლებელი ურთიერთობაზე, ასე ვთქვათ. აჰა. ხო, რავი, ანუ აი ესეთ შედარება, ეხა ნახე, ესეთ თამამი კადრია ძალიან რა. ასე არის ესე და ხა ხო? ამა. ეს ამორდებული რომ მომა. ვა, ეს რო ელემენტები. აკეთებ მოძრავებს. ვერა. აგდო ხელაკა. ერთობოდა ხალხი არის. კლიპის გადაღებაში საერთობოდი დაასა. სად იყო ხალხი? გადაღების მერე უფრო მე მგონი. კარგია. მე მგონი გადაღების მერე უფრო გაერთობოდნენ, იმიტომ რომ after party-ზე, ხო? ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ party-ს მერე after party კიდე ზოგადად მეტი ხوار იქნება. აუჩი, party imbul. თვითონ სიმღერას როგორ შეაფასებ? მოდი 10-დან 10-დან ეს მე ძალიან მომწონდა სიმღერა ბავშვობაში. ანუ სიმღერა, კლიპი არა, სიმღერა. სიმღერა. აი, კლიპიც არ იყო ცუდი ესე რა. ანუ ერთობა. ანუ თავის დროზე როი ჩაიერთებოდა ე? კი, ანუ აყობოდი, კეჩი, კეჩი. კეჩი სონგი იყო. კლიკბეითი. მაგრამ აი სადღაც არ მინახავს რომ სადღაც ვართ და ეს ჩაიერთებოდა რაღაცა. აი, როგორც ამას სახში ნაკლებად ვიყავით სადღაც, აი ეგეც იყო რა. აი ხაც ხო რასაც. ნა, სახში ხო ხორთავ თხოვზე რაღაცა. მეგობრებთან ერთად ბაზარი არა ეს. ახტება მესი რონალდოს რო დაარჩა ჩემპიონის ფინალში. უნდა შეცვალა ხოლმე. კი, ქონია და გაუშვათ მომდენო სიმღერა, ეს არის უცნობი. სოცხები ჩქარა, ესეთი ძალიან საინტერესო კლიპი. დიდი კლიპია და ბოლოს აი სადაც უკვე სელებრიტი ხალხი ბევრი ჩანს, აი ესეთი ისინი მოვიტოვეთ რომ მან გაუშვათ ბოლონ მონაკვეთი. თუ გვინდა ვიყოთ ნაკრები, მეზე ვიფიქროთ ნაკრები. ძალიან საინტერესო კონცერტი. მე ვერაფერი მე უცნობი ძალიან პოპულარული იყო თვითონ ამ დროს. ცნობილი. აბსოლუტურად ცნობილი გახდა კიდევ. რომე რომელიც გახდა ცნობილი. ეს ქვეყანაში ფერები მუქი რომელიც ახსენეთ ასევე არის 98 წლის. და მიღბით არის მან. კი, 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 ნიღბით. აი ნიღა მეც ხონდა, მაგრამ მოიცოდ ვინ იყო. კი. ხო, ის თქვა რომ მეკია. და დაეგო ალბათ ერთი ორი წელი როგორც მინიმუმ 15 არა ეგზილდებოდა და მე ვიცოდი ისე ვინ იყო, იმიტომ რომ ჩემი კლასელის мама მეგობრობდა. ვაა, და რო გავიგე მოკლედ ლაგის მერე წარმოსი. ვაა, ეგ როგორი ჩიტიკო და ბიჭიკო ხო არის ცოდი ვინ იყო? ეგ დღემდე არ ვიცი ისე მოგიქცა ხო, აი ასეზე. მე ეს პანჩო და უცხარი ხმა მისი მოკლედ. ეს მაესტროს საყვანი იყო ეს ტიპი. და ჯასიხინა ამ დროს. მე ჩემ მეზობელი ზუმბა ამ დროს იყო დაახლოებით რა მე ამის მე ეს ჩვენ ინფორმაციას ასწავლებს ხო ძალიან მეორე რამდენჯერ სონამ ნახეს კიდე შომას ვამბობ ხო ეს ეს ამასთან უკრავდეთ ხელი როცა კი აჰა ხელი კი რამას როცა ტკიოდა ხელი მაშინ კი კიტარას და უკრე ანრე ბაყურბურულთან უკრავდი როცა ხელი ტკიოდა ხოლმე ეს გამოიწვა უკვე. როგორ ხდება? ნახე გამოიშვა. ჯეისონ. ჯეისონ უინს. როგორ ბუტალურია რა. ჯეისონ უინს.
რასულთან და იმას ეხლა ძა გადავა ის არის ურატი ნოსტალიტა კედოს უკავს რა ჩვენ არა ის არის მეც ერთად გავაშვი მორიდეს მორიდეს ეს ადარჩო შეხედე როცა ბოლოს არა კედელი არა რაღაცა ის მორი იქნება აქ უფრო კრატოსია მაშინ რა ნუ აა ეს პოზიტიურ სოციალურ ესეც სიმღერა დაგიწია რა იმენა ეხა გირჩი სასტავს გავხა გირჩი სასტავ რომ მოძრაობს ხო მაგად გვანა ბადმინტონის ჩოგანი რომ უჭირავს გოგონას ხელში და თუნდაც ჩოგბურთის როგორც მინიმუმ აა ხო ბადმინტონის როა კი არ დავკვირდებოდი ბადმინტონს თამაშობდი შენ? არა, სხვა შორის. არ გითამაში არასდროს. არა, მითამაშია, მაგრამ you play badminton is Mourinho's interview თუ გახსოვს. არ მახსოვს. ძალიან დაცინდა მაქს პორ სამწუხაროდ. მე არანაფერი არაფერი არ საწენადო, თუმცა მე არ გამოვიჩენ მიჭით. ვიძე ჩოგბურთელის ვიძე უფრო. აა თითქოს. გოგონა ხო, გოგონა მეტაკლებს, მაგრამ ჩოგანს აღარაც შეემჩნევა. როგორც ამ გოგონას ხია ლუკა და უცნაურია და ყველას გეუცნაურება და მაშინ, იმიტომ ზია ხია და ლუკა DJ-ის სახელი ქონდა. ლუკას ეძახდნენ. არ ცოდი? არიცოდი? არიცოდი? არა. მაესტროს არ აღვიდი, თუ მაგდროს უკრაინაში. უკრაინულ მაესტროს კი. ამ გოგოს მე ნუ ზია ქვია იდეაში, მაგრამ ლუკას ეძახდნენ. მაესტროს იყო ლუკა. და ლუკა ყველა შოქშია. ხო და ანუ ეგეთ სიტუაციაა რა. საბოლოო ზია მოხდა, ხო? არა, საბოლოო ზია, ხო, მაგრამ მე ეს მიყავდა რა ქვია. მე ხო წეს რაცა სამ დამაწყებელი ლაპარაკი. მე მიყავდა ბინარო იყო. რუსთავიოზე რო რემონტებდნენ ვიღაცებს ხოშტარია იყო და მე ეს ხოშტარია ეს არის გიორგი ელენე არა ელენე არა ბადმინტონი ძალიან მაგარი იყო ეს აწყობაზე იყო რა ის კი არა რომ აწყობაზე იყო საქართველოსში მეგონი თორე ისე არ არის აწყობა არა აწყობაზე ის არის ბადეც არის ხო ხოდა ბადმინტონი იყო შეყვარებულები და ისინი თამაშობდნენ ნა ხოდა მაგით არ თამაშობდით არც მე და არც შენ იყო ეს ფორმა პოლიციის მოდეს მილიციელის ეც გაიშნიგები ახლა გამახსენდა ყველაზე ნათლად ასე ვთქვა ეს დრო. ეს უკაცრავია. ხო, ჩემი კლასელები თამაშობენ ჩემი სწორის კლიპში. ყველაზე გადავა ტექსტ მოусმინე გიხვეწები როგორი აი ლიან დაგი არის. უსმენ გავდეხავს იპოვნი შენ წავშის ხვერს. იპოვნი შენ წავშის ხვერს. ალბათ გულს ნუ გაუტეხავს ეს ვინ დაწერა ნეტა ეს რაღაც გენიალური სიტყვებია. როგორ სარკისებურად სარკისებური გიწაქვია ამას 1 2 1 2 აკეი სტენკა არის და ხსთავდი ეს სანდერო შემოხვა ხო ეს მადლი ქენი რაღაცა გამოთავმილი გეგონა ხო მადლი ქენი ანუ ხამ გადაღებაზე რაც დაანაგვიანეს იმედია მე მოხვედეს რა. ხო, რა თქმა უნდა. იმდენი იყვნენო ახლა. ჩემი აზრით, კაი კლიპია. ანუ ეს ბოლო მონაკვეთი ვნახეთ თორე თავიდანაც. თავიდანაც კარგია. უჩაში იმაში რომ სამს რა ქვია, პატარა როა და მე რო გაიზდება და ნაგვიანებენ ყველაფერს. ეს რეალობა იყო ახლა იმ დროისთვის ეგ. არა, ეხაც არის მე მგონი იმ დროს. ეხლა იმდენთ აღარ მაინც. დანაგვიანება. უფრო კეთ არა, დანაგვიანების თვალსაზრისითაც და ტუალეტების თვალსაზრისით უფრო კეთილმოწყობილია ზოგადად. სკოლებიც და კი, ხო, ქალაქიც საერთოდ. და ჩვენ რა გვითხობს კიდევ გულს? ესაა ერთი. შევარდნაძის საარჩევნო კამპანია, მეგობრებო. შევარდნაძის საარჩევნო კამპანიაში გიხაროდენ, რომელიც ასევე ეძღვნებოდა 21 საუკუნის შემობრძანებას ზოგადად. იხილავთ ისეთ სახეებს, რომლებიც მე მიშა საარჩევნო კამპანიაში წარიან. ბიზნეს და ასე შემდეგ. კიდე იქნებიან ესე ასე შემდეგ. შუქი რომ მოვიდოდა ამას თავზე, კაროჩე. პირველი გადა, ხო, ან პირველი გადიოდა ეს, რომ შუქი რომ მოვიდოდა ეს. ყურებებით, ვიწებებით. ყურებებით. გიხაროდენ გენ ფონოგრამა. ანუ ეგ გეუბნებია რომ გიხაროდენ, აი თავში გიდებენ რომ უნდა გიხაროდეს რაღაც და რა უნდა გიხაროდეს. შუქი რომ მოდიოდა ხო თავდება ხომ უნდა გაფხარებოდი. გიხაროდა კიდე. არა, ეხა დავაკვირდი რა, ანუ ეს ჯემალ თავიდან ამბობს რომ გიხაროდენ. ანუ ცოტა მენტორული. ხო, ხო, აი ხო. გიხაროდენ. ვიცი რა სიმღერის სახელს ქვია და მაგით ამბობს, მაგრამ მართლა? გენ ფონოგრამა. და გენა ფონოგრამა იყო. გენა გურამის ვარიანტია. გურამ გათეშეს ვარიანტი არის გენა ფონოგრამა. ანუ და ხალხი მოგვეთ. მამუკა. 4 დღეა. ზუკან თაზეც ვარ მომბრალზე რა საერთოდ. აჭია თუ რა ჩემს ამან. ბადრი. სიმი. ყოველს უხარია სხვა ჩემს თუ დაგიგულისია. ზურა. დათო. გამუნა. დია. დათო. ვერ ხედავ. ბადრი. გულიკო. გუჩის ბიჭები.
გამოვიდა დავიაშვილი. გემური სანდარი დადანაშვილი. ყველა პოპულარული ტიპი ხო ისე ტიპად არის. აა, კი, კი. ანუ არაპოპულარული ტიპი ვაფშე აქ, ან ვიღაცები, ან ძველი თაობი, ძალიან ძველი თაობის, ჩვენც რო შეიძლება ვერ ვიცნოთ ეგეთი ტიპები არის. ტატორების რომ. ბატონო შეიძლება, აა, ტატო ქართულ თემატიკაში სხვა შორის არ არის ძლიერი რა. აჰა. აბა, ყურადღები. სიძველეში, სიძველეში. იხაროდე. წელავენ ლიფს იმით და სიმღერას რომ სასო ეს გოგოლა კალანდეც ხო? პირველ ნომერი ვინ იყო არჩევნებში? შევარდნაძე. თუ გამოიჩინეთ აბა? შევარდნაძე. აჰა. ბოჭა, ჩვენი ბიჭებს. ანუ პირველი რატო აიღო? პირველი იმიტომ აიღო, რომ რო არ აიღო, მაინც პირველი იყო. ეს იო. სამოვიდიკაც, როგორ სოსო ჩამოიყარა დაჟე კამპანიისთვის, ხო? კალაძე მაგა ჩამოზიდა მთელის. თელი მილანი ჩამოიყვანა და ძლიერ მოიგო ის რა ქვია. მილანი და მე ვარსკვლავის მატჩები და რაღაცა სამდობები და ჩვენ დროს ხო ხედავთ არჩენებს რითი იგებდნენ. გიხაროდენ. ჩვენ დროს ისე ვთქვი რომ თვითონ 7 წელს ვიყავ არ ყოფილიყარ მარტო მანდ. ეს იყო რომან რომიცოდა ეს იყო როგორ გითხრათ აი საფირმო მოძრაობა 90-იანებში რაღაცა დადებითის აღნიშვნის ანუ ხორწილი იყო მანქანა იყიდე რა ვიცი უნივერსიტეტში ჩააბარა შენმა შვილმა ამ შემდეგ იჯაკს ატრიალები მოკლედ რაც ძალა და ღონე ქონდა აი ეს არის მოსაჟელი რა რაღაც გენგემ სტაილის ხო დაახლოებით გენგას და უნდა ჩავში ხო კარგი პარალელი აი პარალელია და კიდე რა იყო ეგეთი ისა ლუკა ა ა ჯამპონ, ხო ჯამპონ ეთქვია კი. ხო. მოკლედ ეგ არის რა. ეს გოგონა რომელიც თუ იცნეთ და ამის იქნება აქ შე. 14 ის, 13 14 ის, რა არის მაგდენ წარა, 12 11. ეს არის ლიზა ყენიას დედავი. რო იცოთ ეს? მაია ჯაბუა. აჰა, არა, საფრთხე როგორც კი ვიცოთ, მაგ ვიცი ნამდვილად. ხო? ხო. ლიზა ყენია, ანუ ლიზა ყენი არის ხა პოპულარული ხო? ხო, ალბათ. ეს მაშინ მაია ჯაბოაზე იწერებოდა, ანუ რო წარმოიდგეთ ლიზა ყენია ინსტაგრამზე, ხო, ყავს რა ძალიან ბევრი გამოწერი და ძალიან ბევრი ფოლოვერი. მაია ჯაბოაზე არის ერთი ნომერი ეგეთი გაზეთში გასულ. აა, მახსოვს. მაია ჯაბო ახალ წელს გამოს ჭიმს გამოაჭრის. ხო, რა ისეთი ამას ელოდებოდა, ამას ელოდებოდა ერი რო იცოდეთ. აი ესე დრო იყო ერთ სიტყვით და ხო და იმიტომ არ გაგიკვირდეთ რატო საუბრობთ ეს ტრანსფერზე ვაპოვეთ იმიტომ გაგიკვირდა რაღაც თამის სცენები რომ ანუ ტიპის გამოჩენა იყო ძალიან სერიოზული რაღაც რა ჯერ კოჭი მერე ტიპი ალბათ ხო ოპა ვიდეოს ხარისხი არ იძლევა. ჩაიჯერე? ნატო მეტონიძია ხო ეს მარცხენა? აკეთ რა ხდება არ ვიცი, ვერ არ ხარისხის არ აღწევს საშუალებას რა. არა გუნდრუკი გადამთიელი? ეგრე გავიგონე მეც, რას ნიშნავს ოღონდ არ ვიცი. გადამთიელი ვიცი? არა გუნდრუკი დაწერეთ ის სამიდან თუ ვიცი ვინ ხო არაგუნდრუკი გადამთიელიც ეტიმოლოგია რომ ანუ არაგუნდრუკი როგორ სიტყვაა ზოგადად მაინტერესებს ანუ არის გუნდრუკი და არის არაგუნდრუკი არა ხო იმიტომ რომ გუნდრუკები არიან საერთოდ ანუ ადამიანი და არა ადამიანი გუნდრუკი და არაგუნდრუკი და ეგრე მეც ეგრე გავიგე ნუ ლელა ხო სურგულაძე რა დადო თემურთა თარაშულმა? ეს ამის ეფექტი როგორ სიმბოლოა? ნახე მარცხავონ. აი, კიკი ჩემს ალბომზე ცალსახაც. ნუტრი კაპანაზეს დრამხელა სოლო აქვს. მარტო ამისთვის არის სოსო ლეგენდა რა. ეს ნუფსა ებათ უნდა ყოფილიყო, ნუ ჩრდილი ნახე. ეს კიდე ერთხელ უნდა ხო. თან გაიკეთა რომ всё, მე გავედიო სასო და დაიწყო. ვინ გაკლია თვალში ეს?
აჩიმე ფარიზე. ეს ნუ 2000 წელს არის ხო ჯე? პირველი ჰიტი რომელი? აა აკერ არის. აა თავიდან ხო ჩანს, მეც გამოვშტერდი. ხო არა, დიდი ხანი არ ჩანს. ხო, დიდი ხანი არ ჩანს. აჩიმე ფარიზე ხო ცოტა ხანი არის ძალიან. კლასელები ალბათ ბევრი დარჩნენ. აჩიმე ფარიზე ცოტა კაკა დიდი ხანია ძალიან. აუ ეგ რა კაი ხუმრობაა. კლასელები რამდენი დარჩენილი? რატო დარჩენილი? შე რამდენი ხავსო? არც არ ვიცი. აი მამანის ხუმრობებზე შეხოთშორი ძალიან ჩანდა მე ადამიანი. რამდენად მიიღებდა მაგას იუმორისტულად, ჩანდა როგორი ტიპი იყო რა. თუ გადაობაში მე თუ არა ჯომდა ეს რაღაც ზეტების ხონდა ხომ, მაგრამ აი ეგეთ ხუმრობებზე რომ გადაობით მიიღებდა, ესე კაი ტიპია და ამან იმენა ძალიან გაუხდა, მაგრამ შეიძლება ეს კომპლექსები არის ასაკიდან გამომდინარე. ხო, ჯერ ხო არ ვიცი. ხო. კი იცი, მე შეგიძლია გითხრა. ო, ოთათო რომ მოგახსენე ეს კლასელები რა. და მე დარჩით ხო და მიხო. ეს დრონის კადრები ხო? ამას მაგარი. სტეფანია იღებს. აი ესე შემოვიდა 21 საუკუნე საქართველოში კონკრეტულად. და მიხარობა ძალიან კი. და შედი კამაც მოიგო არჩევნები. ხა არისო ეს მაგდენა დაკავშირებული მაინც და მაინც. არა, როგორ არისო? ანუ თან ეკრანზე ყურე პლეისმენტი ქართულმა ვიცოდი პირველი ნომერი როგორ ჩანს. აჰა. იმაში რა ქვია. ბიჭო, ყველგან პირველი ნომერი ეწერა მაგროს და. ხო, სხვა კანდიდატი არისო თუ რა? აუ, რავი, ძალიან გავერთენები რა ვიხარისე რა. გენერი იყო. აა მესამე ნაწილი იყო ეს ძველი კლიპების რა. ნოსტალგია დავარქვა. More to come, ხო? More to come, იმიტომ რომ მე და სანდროს გვაქვს ასევე კიდე ტრადიცია რომ საფეხბურთოან სპორტულ ვიდეოებს უყურებთ ხოლმე და შემდეგ მოდი გავაკეთოთ მაგაზე. იმიტომ რომ სპორტული ვიდეოები მაგალითად ლაშანოზაძე ხო? აა დავაანონსოთ ბარე? ხო, თქვათ რა ბარემ რომ რაღაც გამოგიგზავნეთ კიდევაც რაღაც კლიპები რაც გინდათ რომ მოხდეს შემდეგში და თან კიდევ სპორტულ ედიშენს ცალკე გავაკეთებთ, ანუ ცალკე იქნება. კი, ბევრია სხვა შორის კლიპი ისეთი რომელიც სანახავია სიმღერას მოსასმენია. ხო და მაგას გავაკეთოთ შემდეგი. კი ბატონო, არ მოგაკლებთ. ეს იყო დანარჩენი რაც გინდოდა გვეთქვა. იმედია კარგი გამოვიდა, ექსკურსი გავაკეთეთ ყოველ შემთხვევაში იმ დროს და ცოტა ხნით მაინც დაგაბრუნდეთ აი თბილ კბილ კერაში. ახლა დაჯექით და გააგდეთ მესიჯობა და რაღაცა. ეს არის პრობლემა. ჩვენ აქედან მოვდივართ რო იცოდეთ რა. ეს არის კი ბატონო, ფესვები ასე ვთქვათ ჩვენ, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გამოგვიწერეთ ინსტაგრამზე, რა თქმა უნდა, ჯაფარას ინსტაგრამსაც ამოვანათებ აქ. შემსასაც და რა ვიცი, ოქტომბერში რომ უნდა გამოიწეროთ, ეგ ისაა ცხადია. გამოძელი გაქვთ ალბათ უკვე. და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. კარგად.